ისეთად დაფინანსებებთან, რომელიც არის ევროპული ფონდი ჰორიზონტი, დიდი ხანია გვაქვს პროექტი კულტურის კალენდარი, რომელიც ითვალისწინებს რეგიონის ქვეყნების მნიშვნელოვანი თარიღების აღნიშნას, გარკვეულწილად შეხმაურებას ამ თარიღებთან, რათა ჩვენ გვქონდეს საშუალება, რომ ამ მნიშვნელოვანი თარიღების მეშვეობით გავიხსენოთ კიდევ ერთხელ ერთმანეთი და მოვნახოთ ერთმანეთთან მისასვლელი გზები ძალიან გაუცხოებულ ყოფაში. მე ვფიქრობ, საქართველოსთვის მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რა ხდება ჩვენს უშუალო მეზობელ რესპუბლიკებში, ჩვენს უშუალო მეზობელ სახელმწიფოებში. სამწუხაროდ ეს კონტაქტები, ყოველ შემთხვევაში კულტურული კონტაქტები შესუსტებულია და საჭიროებს რაღაცნაირად გამოცოცხლებას და ამასაც ემსახურება ეს ჩვენი პროექტი კულტურ კალენდარი. ყოველ შემთხვევაში გაცილებით მეტი კეთდებოდა იმ ავადსახსენებელი კომუნისტების დროს და ამის დასტური არის ამ თვალსაზრისით და ამის დასტური არის თუნდაც დღევანდელი საღამო. დღეს ვიხსენებთ არაჩვეულებრივ სომეხ მწერალს. მე ვფიქრობ, ეს არის მეოცე საუკუნის სომხური ლიტერატურის კლასიკოსი. ხრანტ მათეოსიანმა შექმნა მთელი ეპოქა, ვფიქრობ, სომხურ ლიტერატურაში და მაშინვე ითარგმნა ის მსოფლიოს სხვადასხვა ენაზე. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ქართულად თითქმის ფეხდაფეხ, ვთქვა, სხვა ენაზე თარგმანებთან ერთად გამოიცა ხრანტ მათეოსიანის ნაწარმოებები და რაც მთავარია, გამოიცა არაჩვეულებრივი თარგმანით. ეს არ არის პრესრელიზშიც დავწერე დღეს და აქაც სიამოვნებით გავიმეორებ, რომ ხრანტ მათეოსიანი ზეზვა მედულაშვილის ნიჭის წყალობით იქცა არაჩვეულებრივ ქართველ მწერლად. არ გართმევთ, არ გეგონოთ, რომ იმას გედავებოდეთ, მაგრამ ეს თარგმანები არის ქართული ლიტერატურის ორგანული ნაწილი და ძალიან მნიშვნელოვანი და დასაფასებელია მთარგმნელის შრომა, რასაკვირველია, იმიტომ რომ ნებისმიერ ენაზე, რაც არ უნდა კარგი მწერალი იყოს, მას თუ არ გაუმართლა მთარგმნელში, ეს იმას ნიშნავს, რომ ის უცნობი დარჩება იმ ენის ლიტერატურაში, რომელზედაც ითარგმნება. აი ასეთ შემთხვევასთან აქვს საქმე. მთელი ცხოვრება ფაქტობრივად, თავისი ცხოვრების ძალიან დიდი ნაწილი და დიდი სიყვარული ბატონმა ზეზვა მედულაშვილმა მიუძღვნა სწორედ ხრანტ მათეოსიანის პროზის თარგმნას. ეხლა ოთხი წიგნი არის გამოცემული სულ ხრანტ მათეოსიანის ქართულ ენაზე. ეს კრებულები მე პირადად, ესე იგი, გამახსენდა მთელი ჩემი ბავშვობა, იმიტომ რომ შორეულ ბავშვობაში მაქვს წაკითხული მაგალითად ხრანტ მათეოსიანის ჩემი მგელი. 1987 წელს არის გამოცემული ეს კრებული, რომელიც აქ უბრალოდ საჩვენებლად, სამწუხაროდ, ეს არის უკვე ბიბლიოგრაფიული იშვიათობად ქცეული წიგნები, საჩვენებლად წამოგვიღო დღეს ძია ზეზვამ და მე მახსოვს ის დიდი შთაბეჭდილება, რომელიც 87 წელს, ესე იგი, მე ვიყავი 12 წლის ბიჭი, 12 წლის ბიჭზე ამ პატარა კრებულმა მოახდინა, ესე იგი, სრულიად თავზარდამცემი შთაბეჭდილება იყო. და რაღაცით გამახსენდა დიდი ხნის შემდეგ ფრანგმა მწერალმა დანიელ პენაკმა დაწერა ძაღლი ძაღლი. ეს უკვე ძაღლი ძაღლი წავიკითხე მაშინ, როდესაც მე უკვე ვიყავი 30-ს გადაცილებული და ფიქრობდი, რომ პარვილ სევაქს როგორ მაგონებს ხრანტ მათეოსიანის ჩემ მგელს და ისევ იქავა, როგორ მაგონებს ხრანტ მათეოსიანის ჩემ მგელს და როგორ რამდენად აღემატება ხრანტ მათეოსიანის წერმული ოსტატობა ამ ყველაფერს. ახლა ლიტერატურა ერთიანი პროცესია, ამას იმიტომ ვამბობ, რომ თლიანობაში, ესე იგი, ეს არის ძალიან დიდი მწერალი, ძალიან მნიშვნელოვანი მწერალი და მნიშვნელოვანია, რომ ეს გვაქვს ქართულად. სანამ ჩვენი საღამოს მთავარ გმირს, არაჩვეულებრივ მთარგმნელს ზეზვა მედულაშვილს გადავცემდე სიტყვას, რამდენიმე წლის წინათ ერთ-ერთ რუსულ არხს გაუკეთებია დოკუმენტური ფილმი ხრანტ მათეოსიანის შესახებ. ეს არის არაჩვეულებრივი ფილმი სრულად,
და ბევრ რამეს ხსნის მწერლის ცხოვრებისას, მე მინდა ნახოთ ერთად ეს ფრაგმენტი და შემდგომ გავაგრძელოთ ჩემი ფრაგმენტი ამ ფილმიდან და ფრაგმენტი მხოლოდ 9-5-იანი ფრაგმენტია, რომელსაც ვნახავთ და შემდგომ გავაგრძელოთ ჩვენ საუბარს. Здесь человек, который является большой личностью мировой литературы, это Гранд Мандельштам. Ни один народ не имеет такого хорошего рассказчика. Он пишет об армянах и пишет так верно, что вызывает у меня удивление, радость и гордость. Много есть у вас писателей и поэтов. Но вы должны простить мне, если я скажу, что та сила, которая необходима, огромная сила, она у Гранда Матеусяна. Я радуюсь, потому что народ, согласитесь, познается миром через свое искусство. Если искусство будет таким высоким, то и народ вырастет в чужих глазах. Зеленой земле, под этим большим красным солнцем, всякий цветок один раз цветет, расцветает. Ты верующий? Я верю в страну светлых особняков, чистых садов, здоровых детей, умелых рабочих, знающих врачей, неиспорченных поэтов. А родители верующие? Мои родители армянские крестьяне. День верят, два нет. Безобразная осень, деревья голые, черный ворон летает. В горах выпал снег. Овраги и ущелья стоят притихшие. В анкере, если орех зубами разгрызешь, в Ахпате будет слышно. За каких-нибудь 120-125 минут. А чтобы добраться из Самокута в Ереван, нужно ехать целый день, да еще целую ночь. Наше село далеко, далеко. Ты так говоришь, будто не в Армении это. А я останусь в Турции. Не в Армении и не на этой земле.
еще металась по небу и раздумывала, сейчас ей взорваться или чуть позже. Мать же ребенка мягким жжением подозвала его к себе. Мать пошла бы сама к своему же ребенку, но веревка на шее держала ее, не пускала. И мать позвала к себе же ребенка мягким жжением. Писатель – тот, кто формирует идеи и времена. Не Христос родил Иоанна, Луку – Матфея, а Матфей, Лука и Иоанн родили Христа. Отсутствие армянского государства, нужда в нем породила Мовсеса Хоринаци. И будущее поколение пошло по пути, намеченному Хоринаци. Вот так, именно так выросли великие личности нашей многовековой культуры. Хоринаци, Абовьян, наш эпос, Туманян, Чаренц. Они являются теми, кто формирует времена, дает временам направление. Я хотел бы пожелать, чтобы и мои современники с такой же искренностью были сказаны подобные слова. Но мы были немного осторожны, немного сдержаны. Нашу литературу я квалифицировал как литературу материнского отношения, когда подходишь к родине, немного жалея ее и говоришь ей не всю правду, что-то утаиваешь. Этой отваги у нас не было, иначе, пожалуй, мы смогли бы предотвратить некоторые события, и нация не переживала бы сейчас этот развал. Не нравишься ты мне, жалкий ты, не нравишься, сын мой, кровь моя, первенец мой, моя надежда. Плохой ты, злости в тебе никакой. Твой дед, мой отец Ишхан, у него лошаденка была небольшая, чистых кровей, на вид невзрачная, неказистая. Для армии то не взяли, забраковали. Так, говорят, от злости лопалась, когда какая-нибудь другая лошадь опережала ее. Летела, как осатанелая, легкие звенели, из ноздрей пламя рвалось. Так вся и разрывалась. Какие сумасбродства тебе свойственны? Сумасбродств у меня нет. Самоконтроль всегда присутствует. Не люблю сумасбродов. Тебе нравится твоя внешность? Мне не нравилась моя внешность. Поэтому я пытался переписать ее набело литературой. Ты счастлив? Я счастлив настолько, насколько пару раз видел лицо Бога литературой. Любишь жизнь? Был бы смелым, давно бы должен был отказаться. Но вы беспризорными останетесь. Боюсь, что останетесь потерявшим пастуха стадом овец, которых съест волк. Может, это самообман, или, может, я беру на себя какую-то роль. Аги კითხოთ რამდენიმე ფრაგმენტი ბატონის ზეზვას არაჩვეულებრივი ბწყინვალე თარგმანისა ფრანც მათეოსიანის წვანე მინდვრიდან არის ეგი არაჩვეულებრივი მოთხრობა ჩვენა ვართ და ჩვენი მთები ამ მოთხრობის მიხედვით სხვათა შორის გადაღებულია შესანიშნავი ფილმი სომხურად და შეიძლება იცით რა არის დღევანდელმა საღამომ კიდევ უფრო დამარცხონა იმაში რომ საჭიროა ყველაფრის პოპულარიზაცია და შესაძლოა ჩვენ ტელევიზიებს ვთხოვოთ ან ჩვენს არწავლებით ამ იმას რომ ქართულად გაახლოვანონ ეს ფილმი მithumetas არსებობს მშვენიერი თარგმანი შეიძლება ეს თარგმანი გამოიყენონ საერთოდ ამ ფილმის გასახმოვანებლად აი ახლა
Саги гитхავთ ფრაგმენტს. ეს სოფელი ქვეყნიერებას 1000 ძაფით უკავშირდება. ტელეფონით, ელსადენით, ფოსტით. მატყლის ხორცისა და ერბოს დამზადების. კორპორაციულ მაღაზიითა და სასწავლო პროგრამებით. საბიბლიოთეკო სასწავლებელი ამ სოფელს უგზავნის წიგნისა და სასცენო საქმის მეტნაკლებად მცოდნე კურს დამთავრებულებს. ეს სოფელი შორიახლო სოფლებს უგზავნის ათქვირებულ პატარძლებს, თითქმის მშობიარობამდის, რომ ფიწალს არაგდებენ ხელიდან. და არც ის ახსოვს ვინმეს, რომელიმე მათგანი ცოტათი მაინც ლირფი გამომდგარიყოს. ეგევე სოფელი უნივერსიტეტებს ამარაგებს ნიჭიერი სტუდენტებით, არმიას კი მხნე და წესრიგიანი ჯარისკაცებით. კინოგაქირავების კანტორა სოფელს უგზავნის ფილმებს, გაზეთები კორესპონდენტებს და ასე შემდეგ. ერთი სიტყვით, ყველა ვინც ქვეყანაში გარეულა, ცოტაოდენ მიმდგარ მომდგარა და თავისი საკუთარი საქმის გარდა ნებაყოფლობით რატომღაც ყველასა და ყველაფრის შეფასებაც უდია თავს, ყველანი უკლებლივ ერთი აზრისანი არიან ამ სოფლელებზე. უბრალო წყნარი ხალხიაო. აქაური მეხუთე კლასელი საბავშვო ჟურნალის კროსვორდს ავსებს ბეთჰოვენით, სერვანტესით, ლენცით, ჰიპოკრატეთი, ბრუნოთი, კომიტასით, სახარათი, ევფრატითა და კენგურუთი. ავსებს და პასუხს კი არ უგზავნის რედაქციას, რადგან არც კი აგონდება გაგზავნა, არც კი ფიქრობს ამაზე. კროსვორდს ავსებს უბრალოდ ინტერესის გამო. ჟურნალს რომ გვერდზე გადადებს, ბიბლიოთეკაში მიდის ახალი წიგნის გამოსატანად ან ტრაქტორის შეკეთებაში ეხმარება ტრაქტორისტს. ეგეც შეიძლება კალოებზე ჩიტებსას დიოს თოფით ან მთელი დღე სამჭედურში იდგეს ცხვირგამურული, საბერველი უბეროს და წამითაც არ შემოსწყვიტოს თვალი გავარვარებულ რკინას. ქალაქში მოსწავლე აქაური ახალგაზრდობა ზაფხულის არდადეგებზე სოფელში ჩამოდის და პირდაპირ მინდორში მიეშურება. იქ მათ უფროსი ძმები და მამაბიძები ეუბნებიან. ვინც მოვიდა გაუმარჯოს, შენი ცელი ეგე მანტყუდია. სოფელს გენერალიც ახტავს ერთი. ხანდახან 10 წელიწადში ერთხელ მოხდება, გენერალი ოჯახით სოფელს ეწვევა. ამხანაგო გენერალო ეუბნებიან მას, აიღებ იწალი და ზვინავებს უმეთაურე. აქამდე უმეთაუროდ როგორღა დააბულულავეთ ამდენი, იღიმება გენერალი. ძალიან გაუთლელები ხართ, აღშფოთებას ვეღარ მალავს გენერლის მეუღლე. არც სალამი, არც ქალამი, არც მილოცვა. ამხანაგო გენერალო, თივა გიფუჭდება, ფიწალი აიღე. რა უნდა მოგველოცა, ერთ წვიმიან დღეს შეეკითხნენ გენერლის მეუღლეს. აჰ, ეგეც არ იცით, ეს ხომ ორი თვის წინ გახდა გენერალი. მაგაზი ადრე რაღა იყო, რა და პოლკოვნიკი. მაშასადამე, იხტიბარ შეუშელად, დინჯად და გაუღიმებლად დაასკვნეს ხმდელ თესელ მთიბელებმა, გენერალი რომ გახდე, ჯერ პოლკოვნიკი უნდა იყო. სანამ თამადა მოვიდოთ ეს, თანამდე მინდა ვთქვა, რომ გვერდზეც არ უნდა გადაშალოთ ეს წიგნი. და იძულებულები ხართ ერთოთ ჩემს ლიტერატურულ ალბომს და გამოცდილებას. რომელ გვერდზეც არ უნდა გადაშალოთ ეს წიგნი, ყველა გვერდი არის თარგმნელობითი საქმის შედევრი და ისეთი ჩემი ცალი, რაც მაქვს მე თვითონ, სულ დახაზულია და დახაზულია რატო? იმიტომ რომ აწერია ვის შენ გენაცვალე, თარგმნელის მისამართით კომპლიმენტები. რა მაგარი ხარ! აი ასეთი ისა და რაც რა თქმა უნდა აქედან მე თვითონ ბევრი რამე მისწავლია, საერთოდ ზეზვას გამისწავლია, ბევრი რამე ზეზვაძიას გარდა, მით უმეტეს ამ თარგმანებით. დიდი მადლობა და მივესალმოთ ზეზვას. მოგზანდით და რამდენიმე სიტყვით გვითხარით ჩვენი. ეს ემოციურად დავიწყე მე წერან ახლაც დაბნეული ვარ საერთოდ. ვერა ვარ ისე გამოცდილი ამ ხალხის წინაშე ლაპარაკში, ჯობია ის შევლია ხოლმე წერით ვიაგროვნო. ბევრი რამე დამავიწყდა ამასთან დაკავშირებით, ამ წიგნებთან დაკავშირებით.
Чёрн ис минда матеосянамди винме мекуана исва ис мовегоно спаса шоле бари садбетне мани спаса мосагоне мага ико асети тагнали халбатони русудан кебуладзе романиц диди мопарули ико титон шонери тагнали хода матеосяне ар конда загитху ке эс адвели арас матеосяне зац тагмна хода китхац релиер дуншу ай ну нич игрешур ме арвич да аге арчи чен гого биария не матвена чале ме ак бушов дида висуном голаса имитом Ведь сейчас Толкинер и цау китхался. Чер титоним Толкинер из стели Рогория, да, хома баралебену, и том ром Толкинер сагался, стели то, ватеосияни. А если ты тенелия, маграм, ам халбатон русутанс, цау китхался русулат. Русулат, шуэни эти таргване, мэм омцонс, анаид баяндурис таргване. Титон баяндури церлис хавишвилия дедам цели поэти хавс маркариани маро маро маркари да тхаун да да чо вичи маро маркариани да не баяндури московши гавицани гавицани да эцхэлу утхайло ениалур тарнули гами арао шенахаро тарнули Ай гнам кин айс кино ро чеган димена хаве арми армена ха упо чеган ацкарга тула мара геб вер вер шези де мая хлама бо ага час бе хла шаварч не ви ани кац мара минда мой гоно айс и хуашати салбатоне русу да ке бураже эс ни жинам сро ну из жер русу лат ке тхлоб да картула та арку ар конда да цхабули арч вичоди батеосия ара марамди эрлай арменологи варда бер чэрали мисоди митаргня поэте митаргня титрис дигитал жол таобышас да бер сашоло да хал таобыш чен роиндерс висунот эс моргон эртим хит хэли картвели салватони русудани матерши игос инкваганас мере ай о игеве ам чигчту ай ам чигнис гахилу ай он чера такаж ешет аграма рай ми учил шимон чесиша чаренцис преди премия ара чаренцис ара ак чене баро мочес ачабе мачабелиса да ай супер вадре мочес сом хэ латхон да премия Тамере чуне ма католе ма и сомхе виси в джибрит, рогор чикина ма чаблиса. Ме махсус, халбатони наира гела шулис гамо сула. Цела такавшиш. Ай ам цикнзе. Эс ма талия чудо адре гамо вида. Агусто. Мере шекане ли агусто ам ანუ მიდოში ვარა ეს 67 წელს გამოცა ამ ჩვენმა თარგმნელობითმა კოლეგიამ აგვისტო ერთ-ერთი მშვენიერი მოთხრობა აგვისტო ბათეოსიანის და შვატაშორის ამცეგზე 15 რეცენზია დაწერილი მოწონებული რეცენზია სხვადასხვა ჟურნალ გაზეთებში მეტი ერთი შვიდი თუ რვა კი ვიპოვე ოჯახში მაგრამ დანარჩენი აღარც მახსოვს ზოგი სადაიგარა ზოგი რაღაცა და მაგრამ ის არის და სხვადასხვა სერიოზულმა პოეტებმა და წერლებმა დაწერეს თქვა თედო ბეთიშვილმა დიდებ პოეტი იყო თედო ჟონა არჩილ დავითიანმა დაწერა თარგმნელი დიდებული თვითონ საცი სომეხი დიდებული ქართული ცოდრე ეს ვერმა მაგრამ მე რატომ ვფიქრო აი ეს რომ ენახამეთ ეს კინო ნუ აქ გამოჩნდა ჰანი ჯორის ყოფა რამდენიმე წუთია მაგრამ
Ne martu amak 21 cigara. Ne satar melat. Ko pitav gaudit da dabadebit ertmanets. Imdoro me obligatsi var da meca es glekhu glekhu ojakhshi davizardi. Da es kaloba da es ista tremi shishi da me isa gada pares rom ar gauputdet is მარცვალი და რაღაც ყველაფერი კევრი კევრით გაგალეთო ყველაფერი სულ მახსოვს და მეც მონაწილეობდი. ხო და ალბათ ამანაც ვიძგარო მეც ვიცოდი ის მთელი ფაქტურა გლეხური რაც მათეოსიამ მაიცოდა და ის ამ ფაქტურის შესატყვისი რა თქმა უნდა ენა და სიტყვები. ახლა იმიტომ გამომივიდა. Тор ახლა ვთქვათ სულ ხალხში რო ყოფილი დაბადებულები დაბადებული და ლექსიკონში მეძებნა ფიცალი რა არის და ხმო რომ ესა ზროხა და ზროხა რომელია და ხარი რომელია ეს ნუმორის გახლა მერე ის აგრონომი ხალხები ჩავიდა ის არის ხო და ხარი რომელი იყო ზროხა რომელი იყო და დედალი ზროხაო ამბობენ რაც ხო ესე იგი ხო დედალი ზროხაო თუ მაგალი ძროხა რა მნიშვნელობა აქვს? რა მათეოსი ასავს ნერგან დაგაჭრილი. ეს ქვეყანაო რომ აფეთქდესო მოჩე დაიღუპოსო და მე რო დავრჩეო მარტო მე შემიძლია სიცოცხლე აღადგინო ისაო იმიტომ რომ მეო ძროხისთვის მიშენია ხმას დაბადებაო ხმო მშობიარობა მეც მიშვენი ნამდვილად მახსოვს ჩვენ არც ძროხა ყოლია საერთოდ არაფერი მე მახსოვს ერთი გოჩი ყავდა იყო იმას დავდებდი და ერთი მირი ო და მაგრამ პაპა ჩემის მას ყავდა ჩემ გოჩო ცხოვრობ სოფელში კახელი ვარ მე არა შენ და შე სახერ დახე ხო და აი ეს ყველაფერი ვიც როგორი ვადიღო და პატარა ვიყავ 5-6 წლის ამაგრამ ობოლები მაგრამ мама არ ყავდა და мама ჩემი ჩავიდა თავის დროზე ჰიტლერის თავის ჩამოსატანად ომში და თავის ციგდა თავა საწარმოს მე და არს მინახია იმ ღამეს ან ჩაიყვანეს ჯარში როცა დაიგვადე დიდი პაპამ ჩაუსწორ ბატარებში რომ ეხავთ ეს რეკრუტები ახალგაზრდა და შვილო თავები გადმოყოფილი იყურებიან ახალგაზრდა 39 ფილეთ სომი იყო მას ода вичи гегола вичио да зерва да уцахето да камари гадмоугдия куди бичо куди куди гадмоугдия да камаец ро гайзება да ахурето да შემოარტყეთო მე ისა ისე გავიზარდე რაღაც რაღაც ხუდი მახსოვს რაც камаრი იმ დროს დაიჭარა რა სამ გავიზარდე და ყველა ფერი გაჭირდება რაც მე გადავიტანე ვერე ვნახე ამის სიგნებში მათეოსიანის სიგნებში ნერედან ესნა ხარბატონმა რუსულიდან მოხებულაზე თვითონ შეერო წერდა. რაცან ვახსენე ნაირა გელეშვილი რომელიც გამოვიდა წაიკითხა ნაირა ცხახელია ჩემს ახლა. და ის ადა ვიცით როგორი ენა აქვს რა წინვალე ენა. ენა გლეხებსა გლეხებმა იცია ჩვენმა პაპებმა და ბებიებმა იცოდნენ. ადა ეს ნახე მათეოსიანის ენაში სომხური უკვე მე კარგად ვიცოდი კინაღამ არც ეგონათ რომ ქართველი ვიყავი ბევრი მიგონებდა კიდე თორე სომეხიო ეხლა დამავიწყდა ბევრი რა და დამავიწყდა მაგრამ რო ვკითხო რომ ისევ ლომი ვარ ენელი ჰინა რა არ უცნა მე ორ ქართული ქართალის ბაიც ენას ო დამავიწყდება იმიტომ რომ დაი დაიქცა საბჭოთა კავშირი. ნუ და მე არა ის შეადვილი მისულა მოსულა. ადრე რა იყო 8 დოლარი ღირდა ახედან ერევანი. არაფერი ცა ჩახვიდოდი იყიდოდ ბილეთი. ერთხელ ისე მოხდა რომ ჩავედი ზაფხული იყო მე უნივერსიტეტში ვმუშაობდი ლექციებს კითხულობდი მაგრამ ქონდა ერთი ორი თვე დასვენება. ერთხელ ჩავედი რა ნახავ მე ტი ჰერ არ წიმას ამას
Zapuri go da gafate ni boerevani, are boerevani. Ești vaza e cunem, e cunem, arțăra te e bozeamă și arțăra vaza. Ima avea de vezi samove. Tiri ceasul samove, te avea vezi samove. Marta e scoară în coada, scoate și coada beveri. N-a te zau ce e coada, s-o mă te. Arțe ce e cunem, nici e ce e super jucă pe lumea ceamă fi. Ceamove. Asta mi-e coarda, erevani. Erevani lua, s-o mă te vii, s-o te dai ca. Carbatoni naira gamovita da ise ira para hamtsigris gamotsemaze da ma khoda ma dida da tvoba khonda na tko a ese voetsona da makhsos imzi gamotsona ta ma tevosiani da tam tser titon tsergis voetsona tseralia es didi tseralia didi tserali iko gamovita as kino shiro ugore ugore da shemerebuli iko da berebuli anaebuli რაცას წკიოდა მაგას ასონდა სვანჭერები ძვაკაცები სვანხებს რო ხდებოდა ახლა მე მიდიოდი დასალებოდა სვანდი ძნობენ ქედა ურის გროგნერი ეტორ სანდიკუმეი ტანომეინ ესე ძნომეი ხმუმ საჩერხმუ ჩერმა სკზბის ყავასა სვანდა მე ყოფე ყოფე ეს ასონდა Хода, сино да ме хит. Хо, ехла. Ескар иса иса. Мере ро на хет ито фактура, фактура. Ехла чота лила да охунда. Чапто да кафши дро шех прилиме сач. Ра корме урме ова да цели да рага сай баграм. Черлова хома ара до шаре, надем черлова ара ара ра. Надем черлова ара рого. Ну. Инчезгрум, инчивасинезгрум да нешана курчунчуни. Ай, вончезгрум. Эт инчевгрум, эт вончезгрум, инчвесезгрум. Ай, эсари, ана аре оценеса. А. Да, ай, асеру гамавида, машадаме, титон ту моецона тарумас кетхвелебс. Титон ари гарантис дамсахуреба. მე ცოტა წავეხმარე. არა გონახ, რო წაიგითხა ჩვენ ამ კითხვებმა, თუ რა არის, ჩვენ არა, არა დაიჯერო სომხებს ასეთი წერილი ყავს, ხო? ო, ეგეც კი, ეგეც კი მეტრო შენ არ არა მეტი გათო ესეთი წერილია. ეს არის. მე რასაც წერილი არა, მე რომ თამნე. მაგრამ მე თობა საიმისო თუ არ მოდირო ეს არათინე წერილი. Ахла ჩვენს გიორგის ამას. ძალიან ენარო აერია. რა ის სევაკი. სევაკი და სევაკი. იმ ციგნის რედაქტორი მე ვარ. ო. სხვათაშორის მინდა გითხრათ, რომ ბატონი ზეზვა არამხოლოდ პროზის შესანიშნავი თარგმნელია, პირველ რიგში პოეზიის თარგმნელია. ეს ადამიანი გახლავთ თავის თავზე ვერი ლაპარაკებს და გიგუშაძია იტყვის ალბათ, მაგრამ მაინც ჩაგეჭერე უკაცრავად. ეს არის პოლიგლოტი, რომელიც სხვადასხვა ენიდან თარგმნის. მან ბწყინვალებ თარგმნა არაერთი სპარსელი პოეტი, იმიტომ რომ შესანიშნავად იცის სპარსული ენა, ესე იგი და ბერანდის ბიჭმაც იცის სპარსული ენა. და დავითი, ესე იგი ქოროღლის ეპოსი თარგმნა თურქულიდან, რომლისთვისაც პრემია საბა მიიღო. ერთი სიტყვით ძია ზეზვა, ბატონი ზეზვა, ჩემთვის ძია ზეზვა უსაყვარლესი ადამიანი, ამ თითებზე ჩამოსათვლელი თუ ადამიანები თუ მიყვარს, ასე როგორც ეს დიდებული კაცი. და არის ნამდვილი განძი. და ამას ვამბობ, იცით რა არის, იმდენს ვაკებთ ხოლმე რაღაცნაირად ყველას და ამ ქებაში ვართ გულუხები, რომ მე თითქოს სიტყვას ეკარგება ფასი. აი ზეზვასთან დაკავშირებით რა ეპითეტიც არ უნდა იხმარო, როგორი ეპითეტიც არ უნდა გამოიყენო, ყველაფერი არის ფერმკრთალი ნის დიდ ნიჭიერებასთან და ამავე დროს ძალიან დიდ ადამიანობასთან შედარებით, იმიტომ რომ მე მისი ლაპარაკიც კი მიყვარს. შემიძლია საათობით დავჭდე და უსმინო ასე თითქოს ერთმანეთთან დაუკავშირებელ წინადადებებს, რომლებშიც ძალიან დიდ სიბრძნეს მე პირადად მეუბნება და ალბათ ყველა ადამიანს, ვისაც ლიტერატურა უყვარს.
Çanakçı Yerko başı, Çanakçı. Çanakçı. Sevakis damadır sopelşi. Das maxo sanayim satrali mokhotsi deda. Ama tıpkı pideda logenşi itvara, isata. Ert zeytun çiyani, yesen, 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 Muatile de la gran, didi gatis gorje uje, ke mo maxos. Ef la mera ashemiz ge. Didi gatis ni mo sero khanzadia. Sero khasa khanzadia ni serti mo tkhroba. Sero sekta meri tu atatsra samotsan, chema bichi ma targna zura. Pe da uberji de mashin. Kelavshi zura la nazanis redaktors muatile de la vida. Chema zuri komatski mi, vay ojakhidan. Ragaz monorci da bolje. Ma pati je tamo ni smagramo. Roča ne radje vla para ko prvo roča je masi se vikšenim. Ne hoji svi kavi. Utro si vi kavi manju od kuti cel. Marzi. Bedinjeri vam ako si mi žiro, deda sad su se nam zi čamo soli u kojere vaši da. Vaši. Ho. Mere, titon lores. Titon Lores aramato buneba. Dialektis da imis bunebatski akhlu aris am sakartvelostan. Da magalitat ertrem mimis chols utkhare horate metki zalyan ikharjeba metki. Ai tavis imashi metki da detalizatsiashi do tseneli agato is esheibo alba chekhmeli ro esel mozdio da es territore. Իհարջեվա դա դամավիցղ դա սոնխուրատ մաշինրով ծախսվում է, արի իհարջեվա։ Դա մեր հարդվատով խարջվում է մետք, շատ է խարջվում է։ Հոդա այս վերգայիկո ծոլվայիկով։ Ցենան რო ვიგონებდი სასაცილო შემთხვევებს ერანტის იუმორიდან ერთი აღარ დამაჩავლეთ და გიორგი მითხრა რომ ზერბაძია ხო მე რა უნდა ელაპარაკო რომ გამოყოლა საქო მოგიწევს ლაპარაკიო და გაქვს მომაგონია რაცო აღიან ერთი საბავშვო მწერალი იყო კაცო წეღან მომაგონდა გვარი ისევ დამავიწყდა საბავშვო მწერალი 56 წიგნი ჰქონდა გამოსებული სომეხი საბავშვო ჯი არში მის გვარში კორიუნი ხო არა კორიუნი აა ჯიანა არის რაღაცა რაღაცა ხაჯიანთა ხო არის ხოლშერთან არ ვიცი კი არა დარგმანი ვარ იმის ხო და ვი ვარ იმასთან და ჰერანტმა იცის რომ მე უნდა ვივიდე სახლში ჰერანტთან. ეს ამეზიანდა და იმ ქართლანა იმანდა მიმაშინძმა რაღაც კონიაკი დავლიეთ რაღაცა და მომცა მერე ვიზიტკა თავის. ვიზიტკა მაშინ გავიცანი ის პირადად თუ რომ მანამდე მქონდა თარიღებს. ვივედი ჰერანტთან. Ela damçıydı rahat telefonunuzu da rendarekwa da rahat sutar telefonunuzu şeyle bu da var bu kiyo rahat az vedem şu cime şu o işit kas vedem di da ve de u herkula gami var da tabuna sana me ay geldi rahat mayı o işit ya da dayı çok gitma işit da iyi kira etera son hadis metinleri bata akademisi literatür institutis რაღაც ფოლკლორის თუ რაღაც განკუთვნილების ზანგი. რაღაც იმის კათედრის ზანგი. კიდევ ეწერა ეს ხო, მეცნიერებათა დოქტორი. ის არის ერთი კაი თანამდებობის იყო და საბოლოოდ ეწერა წერალი, დრო. ეს მამაღალა კითხულობს ერთი. ეს ამფიონი ვარ ეჩა, ეს ბანა, ბანა, და Решим гроб. Что, гроба на дырек тут? Вчера ведь куда у тебя не было.
گروه رو نگیرم. اخلا از او برو تویسی بود. هرانس هر خونده اینی سیسا رو بیرانسا ششوره بود. اولش چی طور خود خودم. از او برو تو. این های خون رو باید. دو ایسی تیمی بکنده. ایسی بود. من تو چه ما تاوس رو لب لاتشا میدنی. رو میره هر مخصوص اینم تخوه. تا هرانتیس بگولم کمواتانا چهتان اخالی ساترمین مسالا. کمواتانا اخلاقی هره رمدن میتونی سیم دارم. ایس ارسات دبشتی دیر خوندن دیتی پوستی هرانتیس. را هرانتیس دیدو پلیسخی دیو تو تمر میپیسخی دی تو را هرانتیس لورش، لورش مسالا. چاوی گید خیم دبشتی دیر میتخرس رو میتونم سانم شن دل داشتن که ایش بدونم. اگر ایسه البته میتونم داتو هرانت ما تو داشت چرود جر گولیان دو بودن گذا میشود با اون دوتا ما اگر ما ایش جلایی دزونو برا سیم سیستم ایش جلای دارا سه ما اکسدا ما اگر ما ایش تر تر ایش پاترونی و دا اخلا روم داویت خو سخوتا شوری سیس بوم دوست ایمی سیس آره اما سی تو هم نشده با ماویت خوده با تو ایخ روزا داویت خو ایریس از خو ایریس از خو ایریس داویت خو ایریس داویت خو اون دام کنده شلو باشینیس گامو چه می سیس آره رو گامو گامو چند در برای آویت بیرس ای می اسمین دو دکی دمت پارو گوان دلی چونی سا گامو سر کلتی می زنی ایسی چاریس رو چون گاویر سیم წერალი და დრაცთავარი აღავიხსენოთ, რომ ქართულად ასეთი თარგმანი არსებობს შესანიშნავი ბრწყინვალე, რომლითაც არ ვაჭარობ, მართლა შეიძლება დადგე და ბავშვებს ასწავლო ქართული ამ თარგმანის მიხედვით. სტუდენტებთან შეიტანო და ისწავლოს ნამდვილი ქართული რა არის, რაღაცა რომ ამბობენ ხოლმე ესეთი თავანკარა ქართული. თუ შეიძლება ერთი შეხვდეს ქართულ წერილობაში თქვა გიორგი ლეონიძესთან, მეორე შეიძლება შეხვდეს თქვა ზეზო მედულაშვილისთან, ბევრგან რამდენიმე შეიძლება ასეთი დაასახელო, ბევრი არა, მაგრამ რამდენიმე თითებზე ჩამოსათვლელი კაცი არის, ვის ვისაც ასეთი ქართული აქვს და სწორედ ამის გამო ზღირს ბევრი რამის გამო, მაგრამ სწორედ ჩვენს ინტერესშია ის, რომ გამოვცეთ კიდე ხელახლა და ალბათ კლასიური სახლი ამას გააკეთებს, ჩვენ ვილაპარაკეთ ამაზე, გაისად წელს უკვე პროექტები შეტანილია და სამწუხაროდ წლიურად ხდება ამისი დაფინანსება, გაისად ჩვენ ვაპირებთ, რომ შევიტანოთ ჰორიზონტში გრანდ მათეოსიანის სრული კრებულის გამოცემა, თუ ვთქვათ თანადაფინანსებელი გამოჩნდება საელჩოს სახით, მაგას რაჯობია, იმიტომ რომ რაღაცა მინიმალურად მაინც რო იყოს ვთქვათ და ნომინალურად, ეგეც რაღაცას ნიშნავს და რა თქმა უნდა ეს იქნებოდა ახალი თარგმანი კიდევ ცალკე, ასე ვთქვათ, ძალიან დიდი შენაძენი იქნება ქართული ლიტერატურისთვის. ამაზე ყველამ უნდა ვიზრუნოთ, მე მგონი. იცით რა არის, სამწუხაროდ თუ საბედნიეროდ მწერლობა არ არის მასობრივი ასე ვთქვათ ხელოვნება. წერლობაც ისევე როგორც კლასიკური ლიტერატურა ესმის შეიძლება 5-6 კაცს ძირითადი არსი. სამწუხაროდ ეს არის და ამაში ვწმუნდები, რაც ასაკი მემატება, ჩემ და სამწუხაროდ ვამბობ ამას. მაგრამ იმ ხუთ კაცმა უნდა ეცადოს და ვთქვათ, აი ამ დარბაზში შეკრებილმა, ვთქვათ, მცირე რიცხოვანმა ადამიანმა, უნდა ეცადოთ, რომ საუკეთესო მივაწოდოთ იმ მასობრივ, მოდური უნდა გახდეს. მე ვფიქრობ, რომ ხრათ მათეოსიანი უნდა გახდეს, ამის წაკითხვა უნდა გახდეს მოდური.
ბევრი რაღაცა ეღობება წინ უშუალოდ ქართულ საზოგადოებაში. პირველი გეტყვით ახლა რა, დახვეს ასე პროზა, ოფენ ხოლმე ასე ხშირად, სოფლური პროზა და ქალაქური პროზა, ურბანული პროზა. ეს დაყოფა ჩემი აზრით რა საკითხებია, დიდი სისულელია და რაღაცა სხვას ემსახურება ვიდრე უბრალოდ ლიტერატურის არსის განსაზღვრა, იცით რა. სულ მაინც სულ არ მახსოვს, ვთქვათ, როდესაც რად მათეოსიას ვკითხულობ, სოფელში ხდება მოქმედება, ერთი მიყრუებული სოფელია იმ სოფელზე წერს, მაგრამ როგორი შექსპირული უნებები ტრიალებს ამ სოფელში და რა საოცრება ხდება, თავარი საერთოდ დაგავიწყდება საერთოდ. ყველანაირ ზღვარს შლის ეს კაცი, ესე იგი, და იმიტომ არის დიდი მწერალი. და ამავე დროს არის სპეციფიკურად სომეხი მწერალი. იცით რა არის? ბავშვობიდან ვკითხულობდი მეთქე, ხა 12 წლის ბიჭი რო ჩემ გელს აიკითხავდა, ვთქვათ, ერთი რაც მომიტანა და რისაც მადლობელი ვარ ამ წერილს, ამის საკითხვის მერე მე აღარ მიგრძნია რომ ვთქვათ სომეხი იყო უცხო. და მე ვიყავი სადღაც უცხო. ერთმანეთს ასე ვთქვათ, დაშორებული რაღაცა ერთიან ორგანიზმა დაგვექვამდი ყველაფერს მთელ სამყაროს და ასე გაწვდის ეს მწერალი. ეხლა სანამ კიდე გავაგრძელებ ლაპარაკს, კიდე ერთ ფრაგმენტს წაგიკითხავ თუ უბრალოდ, ესე იგი, შემიძლია დილამდე ვიკითხო და არ მომწმინდეს ამისი წაკითხვა. ხო, მაგრამ აი ეს აი ფრაგმენტია, ერთიც და მოგეჩვენეთ საზოგადოებას. სოფელ ანტარამეჩს უცხო ენის მუდმივი მასწავლებელი არ ახსნა. მასწავლებლად გამოგზავნილი ქალიშვილები ერთ-ორ თვეს კი ამეცადინებდნენ ბავშვებს, მერე პომადის წასვლასაც ივიწყებდნენ, სარკეში თავის დანახვაც ეზარებოდნენ და ტირილით ბრუნდებოდნენ ქალაქში. იქ ზრზენითა და ზიზღით უყვებოდნენ მეგობრებს, ის რა ქვეყანა იყო, კინოში ფაფახიანების ხდებოდნენ და პაპიროს აღრძოლებდნენ. ისე ჭკვიანი გოგოჩან ხარ, ცოტა ტანზეც მოჭენჭიანდი, ჭამე რამე, ბიჭი კიდევ აგერ საცაა ჯარიდან ჩამომით. ბოლოს სკოლის დირექტორი კოლდაურნების მოანგარიშეს მიადგა. შენ ომში ნახყოფი ხარ არა? ცალი ფეხი იქ არ დავტოვე? მაგას არ გეუბნები, გერმანული იცი? რაღა თქმა უნდა, ორი წელი ტყვედ ვიყავი. გაკვეთილების ჩატარება შეგიძლია? ასოები დამავიწყდა. წამოგასწავლი. და აქ მოდის გენიალური, აი ამას წერლის მეტი ვერავინ ვერ დაწერდა ასე. გენოსე მანუკიარმა ასოები გაიხსენა და ამის შემდეგ სკოლა დამთავრებულები უნივერსიტეტის მისაღებ გამოცდებზე სულ ფრიადებს ეუბნება. ქართველებმაც შეიყვარეს. ეს სიგნი რო გამოვიდა, გოგითხარ 15-20 შენიერი გამოხმაურება იყო პემისა. გამოიცით, აგერ არაფერი მე არ მინდა. არაფერი მარტო ერთ არ გინდა კაცო. 5 სიგნი მომესტა, არტიკული არაფერი. ერალსაც უნდა ცხოვრება. და თარგმნელსაც. იმისათვის რომ თარგმნოთ, თქვენ გჭირდება სტაბილური შემოსავალი. შიმში შეცეული ვარ ბავშვობიდან. ეხლა მე მინდა სიტყვა გადავცე ბატონ გივი შაჰნაზარს. არაჩვევ დღეს ჰქონდა ძალიან კარგი შეხვედრა სომხეთის საელჩოში და იქ გუთხარი. მე უნდა მოვალ. შენთვის უნდა ვილაპარაკო რა. ცოტა ხანს მოუსმინე კაი რაღაცეებს იქ. ცოტა ხანს მაქვს სიგარეტს მოეშ. ბიჭო, ეხლა ხომში უნდა მაქოს არ არის ის რაღაცა. აი, გაგი. და იქაც თქვი შეხვედრისას ვუთხარი არაჩვეულებრივად სიმპათიურ კულტურის ატაშეს, რომელსაც დღეს გავიცანი და ძალიან დიდი სიმპათია გამოიწვია, იმიტომ რომ იშვიათად ხდება ხოლმე, რომ ხო თითქოს პარადოქსია, რომ კულტურის ატაშე იყოს ასე კარგად მცოდნე, ვთქვათ, კულტურის და ლიტერატურის და ეს ადამიანი ამბობდა და ნაკაც ვიყარი რომ ჩვენი პრობლემა ფიქრად არის ამოშველილია.
ჩვენი პრობლემა არის ის სომხეთ საქართველოს კულტურული ურთიერთობების პრობლემას რაში ვხედავთ? რომ ორი თარგმნელია დარჩენილი ლიტერატურულ თარგმაზგულის მოთორე, შეიძლება ისე სომხური ბევრმა იცის. ლიტერატურული თარგმნელი ორი ადამიანი, რასაც მე ვიცნობ და ვკითხულობ და რაც ღირებულია. ერთი ზეზვამედულაშვილი და მეორეც დღევანდელ საღამოს აქ ესწრება დიდი კაცი. დიდი მთარგმნელი, დიდი კაცი, გივი შაჰნაზარი, რომელმაც რამდენჯერ წამომცდა ესე იგი ერთმანეთში ურევ ხანდ მათეოსიანს და მარვის სევაქს. მაგრამ იმდენად იმოქმედა ამ პოეტმა და იმოქმედა გიგუ შაჰნაზარის ბრწყინვალე თარგმანებით, ესე იგი ეს არ არის მხოლოდ თარგმანი. ათასი რამ გაუკეთებია შეიძლება, მაგრამ ჩემ წარმოდგენაში, პირადად ჩემ წარმოდგენაში, ის არის ქართველი სევაკი. და რო გითხრათ, მაგალითად გითხრათ, მე პირადად ვთქვათ, მიყვარს ბესი ხარანაული, ჩემი საყვარელი ქართველი პოეტია და მეორე რო დავასახელო, ვთქვათ, რომელი პოეტი მიყვარს, ბესიკთან ერთად მე დავასახელებდით, ოღონდ რომელი უფრო მეტად მიყვარს, ვერ გეტყვით, პარვერ სევაქს. მაგრამ გივის და არა, კაი არჩევანია იმისთვის, რომ ერთი თარგმნელი მე ვარ და მეორე ისე კიდევ მაგაცი. და მინდა ის კი გამეცა სიგარეტის მოსაწევად, მაგრამ მინდა გთხოვოთ, შეიძლება ვიცი მიუხვდი. მინდა გთხოვოთ რამდენიმე სიტყვა გითხრათ თვითონ ფრანტ მათეოსიანზე და ზეზვანა გულაშვილზეც. ჩემო კონსეგო მარცხულა ზეზვას მე ძალიან კარგად მესმის, რას ნიშნავს ამ ძალიან საძნელო ხელოვნების თენი ცხოვრების მანძილზე წაწყობა, ეს ასე უმიჭიღისა სხვათა შორის უმიჭი და ამაში არის იმ ხელა ბუნებრივობა, რომ აი ამას თუ ოდნავ რამე გაგეგება ადამიანს და ოდნავ რამე შეხება ქონია ჭეშმარიტ ლიტერატურასთან, არა რომ არ შეატყოებ ყოვლად დაუშვებელი. მე გეტყვით ერთ რამეს, მე არ შემიძლია ამავე დროს არ გავიხსენო ნეტარ სახსენებელი ოთარ ნოდია. არ შემიძლია რომელმაც, ესე იგი, აი სწორედ იმ უპრეცედენტოდ შექმნილ დაწესებულებაში, რომელსაც მხატვრული თარგმანისა და ლიტერატურული ურთიერთობების მთავარი სარედაქციო კოლეგია ეწოდა, იქ განსაკუთრებულ სომხური ლიტერატურის განყოფილება შექმნა, ასეთი ბიბლიოთეკა, აი ესე დაერქვა სომხური ლიტერატურის ბიბლიოთეკა. უნდოდა რომ, ესე იგი, ასევე მეზობლებს ვამბობდი, ყველას გაწოდა, სხვადასხვა ყველას გაწოდა, მთელ კავკასიას მოიცავდა და არამხოლოდ მოგეხსენებათ, რომ ეს გავიდა ამავე საბჭოთა კავშირის სივრცეებიდან და მერე რატო დაანგრიეს და ისთვის დაანგრიეს, ეს დაწესებულება უკვე ღრმად ჩახედული არ ჭირდებოდა ამას, ესე იგი ყველამ კარგად ვიცოდით. ასე შეიქმნა პარვერ სევაკი და ფრანტ მათეოსიანი. თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ესე იგი აქ კარის მეზობლები ვართ, ხალხო, კარის მეზობლები, აი აიღეთ პირდაპირ ჩემი გენი, ამას ხო ქვია სომხურად გახლავთ გაი, ახლა სხვა არ არის. ფრანტ მათეოსიანს აქვს გენიალური ერთი მოთხრობა, რომელსაც ქვია გომეში და კამეჩი ერთმანეთთან როგორ გონიათ ხუმში, როგორ გესმით, ერთი და იგივე სიტყვა. აი ასეთი რაღაცეები შენ რომ არ გიქვის, შემო გიორგი, რომ ესე იგი აი იმდენად მშობლიური იყო ფრანტ მათეოსიანის აი სივრცე, რომელსაც კითხულობდი და რომელსაც აკვირდებოდი, არა, ეს არის ჩვენი სამეზობლო. აი ახლა ლიტერატურულ გაზეთს, ჩვენს ლიტერატურულ გაზეთს ჩემი ახლობლები არიან ყველგან, ესე იგი ერთი ადგობა ღმერთს, რომ ესე იგი მე სიყვარული ჩემი და პატივისცემა მიბრუნდება ყოველთვის უკან.
Хомаграм, видео, шедарут или шило, карги адамиани хар, карги редактори хар, карги арачоулебри шоблеби шили хар. Да, канца утребити висицло, хар енат мецниери шили. Упатиос меси катис. Да, контрэре сеги таргумани симазе да рагатас ромазло интервью шило, лапарако. Да, мокапсе сеги, нацхоз милгариш, хши шемтховаши. Թարգմանելի սխադասխատ այվրոպը, հան այվրոպը կա, ուրիստիշի, նախոտ, հատկի բլիբի արսելոց կացա։ Երդմն էց կավուզի էրոց հավացա չենի, սա էրդուշա կասաճիրի։ Հրով եսեք եամ ուզարմազար սամումմ դամտղեմի իկնեմա, մի ուղետավոտի միսարոմ, դիտի պրոգրեսումնի ռաղացը երբ եխասեյատ եպսարա, գյածիվ դեմա ինախավս ռաղաց, չեմ ոկրդեմ ծրաղացած, բերիցած ալբելի կաղատիլ է ունի ուղաց, Գոգեպաշվիլի սիտխոյբ երա, ասեք է աղայիանի կոլբ է գոգեպաշվիլիս տոլ պարդի ադամիանի չարի։ Դա եսի տակարդվելոշի է դապատեպուլիս խատաշորից։ Հոդա, ես էլ է իսրոմ բավշեպմա, բավշեպս Իկրոմ, իկրոմ, ոջախշիրոմ կայիսնում է էրիս սախերից, հին մեզ սիտուրումի դարա, էրսոնից ռոմերի չելև մարդլասադուլով էրի հիմոստ։ Այս մարդի վիրանացա ռոցը առանիս, ռոցը արխտեմ խանխո իղուպեմա կ Սեզոմ է դուլոշինիրով մի խարձ, մեր ռիշտիս մի խարձ, այդ իմ դիտի, թայևրիմի ու բրալով է միստիս ռոմեսատքի է մաղալի ռանգիքի է, իմա սա արդիր դեպա իս հաղացա, շտամբ է միրաղաց, հաղաց սաշինել է միտի, արդիր Արգիրամ մուհանցատարով մարդլա ուգրում դատիցին, մարդլա մե ուբնեղ ուդնեն, այդ թուրմ է եսենքի սևակցեց դա հրանձզեց, ասե մե ուբնեղ ուդնեն, այդ ուրիջ դիրջի խալխի որդ, դա հարցքի գգոնա, ռոմ ասետի ծերլով Հորգոնի է տրոմ ես որբխսիմի միսարը ախերխեմ դա, դիդի ծինայանդակոմիս մյուխետ ավատարա, դիդի շեմ ոգմենտելիտի մուշավովը կայիցիա, իկած դա ակացեմ մագազիարար իսլապարակի։ Մագազիարար իսլապարակի վարը դղես Հավքնատ Համբով խողներով սոմ եղ աղմոսավլեն սոտ մեզ է կարգի ադամիանի առարսևով սամքը խանազիր, ասեք իրինցտով սոմ եղ իրանիստև, սոմ եղ առամիստև, գիշտ էվի ամխալղս է, իսհետի կարգևի արին, ասեք իրինցտի կարգևի շեի գրիվ այս դարբազի մայնց գայիվ սոմագրամ, ովի դոդատուար է խալխի ներվի ուղով դիմիտովրով ակրոյիքոս մոդուրի ռաղացա սախերի, թկատ ռոմելի ղացա ծերլիս,
იმ წუთას მოცვიდება ბევრი ხალხი, მაგრამ ჩვენი მიზანი სწორედ ის არის, რომ რაც თქვათ არ იცის საზოგადოებამ შეიძლება, მაგრამ რაც გირსია, რომ დავაფასოთ, უნდა დავაფასოთ. ფრანტ მათეოსიანს ერთხელ ვუთხარი. ფრანტ შეიძლება ძალიან კარგი თარგმნელი ყავდეთ ქართული. იმისთვის, რომ ჩვენი ურთიერთობები ისეთია, რომ არ შეიძლება, რომ სომხეთში არ გაჩნდეს აი ესეთი ფილმი, პიროვნება, რომელიც ამას რა შეესაბამება. აი კარგი იქნება მეთქი, რატო მათეოსიანი ქვავს მეთქი ერთი და რომ სომხურად თარგმნოს მეთქი უთხარი. ხოლო იყო რა ეხლა, მიხვდა ეხლა ქვეტექსტი, რასაც ნიშნავდა ვინ. ვერ გაიგებს ეს ორიგინალური წერლობა თუ თარგმანი. ხო, აბაშ ხშირადი მეორებდა ხოლმე. მაგრამ ეტყობა ზეზვას ცოტა უფრო ახალგაზრდულ პერიოდში არ სვამდა, ისე სვამდა, როგორც დაგიბარებდი. შეიძლებოდა ამისთანა რაღაცა, ამისთანა პანორამის გამშველი ადამიანი, რომელიც მოიცავს დიდ სიმფრთეებს, რომელიც მაშინ გადის თავის ესე იგი გატამჯული სამშობლოს ფარგლებს გარეთ. რომ არ იყოს ესე იგი რაზეა ლაპარაკი. წელან ფილმი რო დაიწყო და რო აი გული აღა მართლა ესე იგი ვაი თუ არ გამიცხდებოდა აი სიფსელზე და იმაზე და ეს ხო შაბლიური განცდა, ეს არის სიყვარულია, ადამიანური სიყვარული. რა თქმა უნდა, და ტიპაჟები მე ის წიმაში ადამიანები ესე იგი ერთად საოცარი კადრია, მე ტიბველები, ეს ტიბველები იყო სხვა ფილმიდან და არა, მე სხვა ფილმები. ფოლკნერი ლაპარაკობს. არაშეულებრივი. ზეზო ძალიან ცდება. ფოლკნერი რა თქმა უნდა ძალიან დიდი მწერალია. ძალიან დიდი მწერალია, მაგრამ აი ეს აგვისტო სათაური გასულ უბრალოდ. რა ალბათ ამანქნა, ხო? თორე რა მათეოსიანს არა. მე მაგალითად ვიცი, რომ ესე რა თქმა უნდა უზარმაზარი მწერალია ფოლკნერი, მაგრამ აი კომეში ვერამითა შემთხვევაში ვერ დაწერდა. ის ვერ შევიდოდა იმ დალოცვილი ცხოველის ბუნებაში ისეთნაირად და რაღაცა ესე თვითონ არის ესე უკვე აკამეჩებული კაცი. აი ისე ხედავს ამას პარალელური ხაზია. მე ხალ მე მგონი მე სულაც არ ვცხრები ფათაშორის რომ აქ ხალხურავლობაზე რაღაცა მაგისთვის არ არის. ესე იგი ეს ხმა ისედაც არის კარგება, არჩენი არის კარგება, არც ამისი და არც არავისი არის კარგება. არავის ესე იგი ჟურავის შეეშლება, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა არა აქვს ჩვენს ურთიერთობებს. ამაზე დიდი უღმერთობა, რომ ასეთნაირად იფიქროს კაცმა არიახსებს იმისთვის, რომ ეს თვით შექმნილი პატარა საქრისტიანოა, რომელსაც სამყაროსთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ჩვენ უნდა ვიცოდეთ ეს ირავი, რომ ერთმანეთთან უნდა იყოს სიყვარული. დღევანდელ საღამოს ესწრებიან სომხეთის საელჩოს, საქართველოს სომხეთის საელჩოს წარმომადგენლები, მათ შორის ბრძანდება სომხეთის საელჩოს პრესატაშე და რამდენიმე სიტყვა თუ შეიძლება რომ თქოთ პრიგლაშაებას. ნახვარ ეძეს. მოგესალმებით. Ռադ Մաթևոսյանը հայ գրականության ամենաերևելի դեմքերից մեկն է։ Ռադ Մաթևոսյանի սոխր լիտերատուրայի ერთ-ერთი ծկինվալը։ Ռադ Մաթևոսյանի գործերը թե Հայաստանում, թե հայկական սփյուռքում շատ հայտնի են։ Նրա աշտան արև եւ մենք ենք մեր սարերը գործերը, գիտեմ գրեթե բոլոր հայերը։ Ամսկերվանից ունցերալիա, միսի մազարմոյեբեբի ռոգորիա ხო, სხვადასხვა ნაწარმოებები ძალიან ცნობილია სომხეთში და სომხურ დიასპორაში. მე და ჩვენი მთები. კი, ჩვენ და ჩვენი მთები და შვეიცარია.
Շեմուտգոմի զմզը խոտի եղ Եվ մենք շատ ուրախ ենք, որ Զեզվա Մետրոշվիլի շնորհիվ, նաև վրացի ժողովուրդը հնարավորություն ունի ծանոթանալ, կարդալ, ուսումնասիրել Լրանտ Մաթևոսյանի այս հրաշալի գործերը։ Չմեն վիխարի է, որոմ Զեզվա Մետրոշվիլի սախևվլի, գուակ Սակարտովոշի Ադամյանի ռամելի թաղմիս Լրանտ Մաթևոսյանիս նաշվիլի Եվ նմանատիպ միջոցառումների կազմակերպումը Վրաստանում Հայաստանի դեսպանությունը շատ ողջունում է և ամեն կերպ կանգնած է նմանատիպ միջոցառումների կողքին և այսու հետևել ծանկացած գրական, հիմա գրական միջոցառում է այդ կոնտեքստում ասեմ նմանատիպ միջոցառումների կողքին կանգնած ենք, աջակցում ենք և ամեն ինչով օգնելու ենք, որպեսի հայկական գրականությունը, հայ գրականությունը մշակույթը տեսանելի լինի Վրաստանում և հանրայնացվի։ Դա սիտկո ասազլիվ, ոն կովոլդվիս գվերձեի կնեբա, կովոլդվիս դա եղմարեպ սկոլապերջակը։ Այս արիս պասպոտ գիյորգիս, ռովերից ամբոգերով, ես էրգի հաղացվայի ես ախալի գամոցել իչվիս, առա ես հերթոգլիվի, ուղթիրթովի Ամից մե արմիդա գադագղավոտ, չեմի կրիվեց բերմգոնի գամուգիվի դա դղվանդելի սաղամուր աղսեն է, բաց հանձ Մաթևոսի ամիսաց զեզված նախետ դա գավի խարետ, էրդ մանետ թանած ասետ պատ դավի լապարակեց չեղտիտ, մատ լոբելյուար, դա չվենի ես լիտերատուրը շեխոդրըվի իսել գագրձել դեպա, սխադաշխավի մարդուլևից սխատիա, չվեն ծելս ամդենի մես հաղամո սոմխուրից գուապս դավեր միլիք իդև ամիս գարդա, ամաս շեգատ խոբինով թխելաս, զավեն սասի ամորնոյի Մարույր սևակի դա, էրդի միտարս, չիտի չեմի թոգի չեմի մդինարը գանխիլուա, մոնգսենը բել իկնեվա լևան բրեգածը, թու մոգձանդեմից, թու գայինտերս էպտ մոգձանդից, սայինտերսով ումիսիևա գելուտ էվա։ Իդի մատարը։